თანამედროვე სამყაროში სიმსუქნის დიაგნოზი არ არის მხოლოდ ესთეტიკური პრობლემა. ის პირდაპირ კავშირშია არაერთ დაავადებასთან, რომელიც თქვენი სიცოცხლის და ცხოვრების ხარისხის მკვეთრ გაუარესებას იწვევს. პრობლემები ერთბაშად არ ჩნდება და თუ დიდი ხნის განმავლობაში თავად ვერ ახერხებთ მართვას, გართულებების თავიდან ასაცილებლად სპეციალისტის დროული ჩართულობა მნიშვნელოვანია. ხატიას შემთხვევა სწორედ ასეთია. წლების განმავლობაში მას არაერთხელ უცდია წონის კორექცია, ნუტრიციოლოგის ჩართულობით, დიეტებით, სწორი და ჯანსაღი კვებით, თუმცა შედეგების შენარჩუნება რთული იყო. 19 წლის ვიყავი, პირველად რომ შევამჩნიე წონაში მატება. ეს არ იყო საგანგაშო ციფრი, მაგრამ გარშემომყოფებისგან ყოველთვის მესმოდა ხოლმე, რომ დაიკელი მუდმივად ეს ფრაზები იყო ხოლმე ჩემი მიმართულებით და მეთქი კაი დავიკლებ. მივედი ნუტრიციოლოგთან, საკმაოდ კარგი კლება მქონდა, მივახციე ჩემს შედეგს, რაც მინდოდა, მაგრამ როგორც კი ამ შედეგს მივახციე და მოვეშვი, ასე ვთქვათ, და აღარ ვიცავდი ამ დიეტას თუ სწორკვებას, შემდეგ მოვიმატე ორმაგი და ესე გრძელდებოდა დაუსრულებლად. ეს არის დაუსრულებელი პროცესი. 2 წლის წინ ხატია TikTok პლატფორმაზე გამოჩნდა. გაცილებით დიდი აუდიტორიის ყურადღების ცენტრში მოექცა, ვიდრე სანათესაო წრია და აზრები მის გარეგნობაზე, რა თქმა უნდა, უფრო მრავალფეროვანი გახდა. მუდმივად იყო ხოლმე რეპლიკები, ესე ვთქვათ, რომ ვაიმე რა მხელა და ეს არ იყო სასიამოვნო თავიდან, მაგრამ რაღაც მომენტში შევეგუე, იმუნიტეტი გამოვიმუშავე ამ კომენტარებზე და შემდეგ უკვე მე თვითონ იუმორით ვუდგებოდი ხოლმე. მიუხედავად ბევრი უხეში კომენტარისა, რომელსაც ხატია იუმორით ხვდებოდა, ფიქრი ბარიატრიულ ოპერაციაზე პირველად მაშინ დაიწყო, როცა სასურველი ტანსაცმლის მორგებას ვეღარ ახერხებდა და ამასთანავე უჩიოდა მარტივად დაღლას და უენერგიობას, რაც მანამდე მისთვის ყველაზე უჩვეულო იყო. ასე დაიწყო ბარიატრიული ოპერაციის შესახებ ინფორმაციის შეგროვება და სანდო ქირურგის ძებნა, რამაც ნიუ ჰოსპიტალში გია მოსიაშვილთან მიიყვანა. საკმაოდ დიდი პროცესია, ჩემი აზრით, რომ ანდო შენი ჯანმრთელობა, ასე ვთქვათ, ადამიანს, უცხო ადამიანს. ძალიან ბევრი ინფორმაცია მოვიძიე ყველა ქირურგზე და საბოლოო ჯამში ძალიან დიდი რეკომენდაციებით მოვხვდი გია მოსიაშვილთან, რომელთან გასაუბრების შემდეგაც მივხვდი, რომ არაფერს არ უნდა მეშინოდეს და ამ ადამიანმა გული რო ამომაჭრას, რეაქცია არ მექნება საერთოდ. პაციენტმა მოგმართა დაახლოებით 5 თვის წინ, პაციენტი უჩიოდა ზედმეტწონას, ადვილად დაღლას, ქვედაკიდური სახსრებისა და წელის ტკივილს, აღნიშნებოდა არტერიული წნევის პერიოდული მატება. როდესაც გავეცანით მის ანთროპოლოგიურ მონაცემებს, აღმოჩნდა, რომ მის სხეულის მასის ინდექსი იყო 54. მას წარსულში რამდენჯერმე ჰქონდა ნაცადი კონსერვატიული მეთოდებით წონის კლება, თუმცა უშედეგოდ. გადაწყდა, რომ პაციენტი მომზადებული იყო ოპერაციული მკურნალობისთვის. ბარიატრიულ ოპერაციას წინ რამდენიმე კვირიანი გამოკვლევები უძღოდა, რა დროსაც სრულად შეამოწმეს ხატიას როგორც ფიზიკური, ისე მენტალური მზაობა, რადგან ეს არანაკლებ მნიშვნელოვანი კომპონენტია, რომ ოპერაციამ პაციენტისთვის საჭირო შედეგები მოიტანოს. ნიუ ჰოსპიტალში ბარიატრიულ ქირურგიაში ჩართულია მულტიდისციპლინური გუნდი და პაციენტისთვის შესაძლებელია ერთ სივრცეში მიიღოს ყველა ის სერვისი, რომელიც როგორც წინა საოპერაციო, ასევე ოპერაციის შემდგომ პერიოდში ესაჭიროება. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ პაციენტი მომზადდა ოპერაციისთვის, ჩვენ გულისხმობთ არა მარტო კლინიკურ და ლაბორატორიულ ასევე ინსტრუმენტულ კვლევებს, არამედ პაციენტის ფსიქოემოციური მდგომარეობის შესწავლას. ჩვენ აუცილებლად უნდა დავწმუნდეთ, რომ პაციენტი მზად არის დაგეგმილი ოპერაციისთვის. ოპერაციის შემდეგ მისი ცხოვრების ეს იმდენად იცვლება, რომ თუ ჩვენ არ დავწმუნდეთ მის ფსიქოლოგიურ მზადყოფნაში, ოპერაციის შედეგები იქნება არადამაკმაყოფილებელი და შეიძლება პაციენტს ცხოვრების ხარისხი ნაცვლად გაუმჯობესებისა გაუუარესოთ. კვლევების დასრულების შემდეგ ჩაინიშნა ოპერაცია. ნიუ ჰოსპიტალში სხვადასხვა ტიპის ბარიატრიული ოპერაცია ტარდება, რომლის შედეგად ხდება წონის მნიშვნელოვანი კლება. თუმცა ოპერაციული მკურნალობის მეთოდის შერჩევა ხდება ინდივიდუალურად, პაციენტის მდგომარეობიდან გამომდინარე. ხატიას შემთხვევაში ქირურგიული ჩარევისთვის სლივ გასტრექტომია შეირჩა. ხატიასთან ჩვენ შევარჩიეთ ოპერაციის მეთოდად სლივ გასტრექტომია. ეს რომ გადავთვალოთ ქართულად არის კუჭის საყელოსებური რეზექცია, ერთ-ერთი ყველაზე მეტად გავრცელებული ოპერაცია და ის მოლოდინები, რომლებიც ჰქონდა ჩვენ ოპერაციის წინ, ვფიქრობ, რომ ბოლომდე მართლდება და პაციენტის კლების ტენდენცია არის ძალიან დამამოყრებელი. ოპერაციამ წარმატებით ყოველგვარი გართულებების გარეშე ჩაიარა და 4 თვის თავზე ხატიამ 40 კილოგრამის დაკლება შეძლო.
სეზონის კლება ძალიან სწრაფად მოხდა და საერთოდ არ ველოდი, რომ ესეთი სწრაფი იქნებოდა. კლინიკიდან რომ გამოვედი, ზუსტად 2 დღის შემდეგ მქონდა 6 კილო დაკრებული. ანუ კლინიკაში დავტოვა 6 კილო და ძალიან შოკში ვიყავი მაგის გამო და შემდეგაც ძალიან სწრაფად გაგრძელდა ჩემი კლება. ერთ თვეში მქონდა დაკრებული 18 კილოგრამი. ვიდეოებსაც ავუყურებ ძველს, ახლა ხვდები ხოლმე, თურმე როგორი განსხვავება ყოფილა ჩემსა და იმ ხატიას შორის და აი ძალიან მიყვირს. მე თვითონ ვერ ვსწრაფ ჩემ თავს, ოღონდ მართლა ძალიან დიდი სხვაობა მაქვს და ძალიან კმაყოფილი ვარ შედეგით. თუ პაციენტი ოპერაციამდე უჩიოდა ადვილად დააღლას, ბუნება განწყობის ადვილად გაფუჭებას, უხალისობას, სიზარმაცეს, ოპერაციის შემდეგ ეს ჩივილები გაქრა, ეს თვისებები დაიკარგა და ხატი არის პრაქტიკულად შემართული, უკვე აქტიურობა მთლიანად აღიდგინა, პირიქით დადის დარბაზში, ვარჯიშობს, ცდილობს რომ ხელი შეუწყოს თავის ფორმის აღდგენას და ვფიქრობ, რომ კლება კიდე გაგრძელდება და მინიმუმ 1 წელი აქტიური კლება გაგრძელდება და მე 1 წლიდან 2 წლამდე პერიოდში მისი წონა დასტაბილურდება და ჩამოყალიბდება. დღეს ხატიასთვის ცხოვრების წესად იქცა ის, რაც მანამდე ვერ წარმოიდგენდა, რომ ოდესმე სიამოვნებას მიანიჭებდა. ოპერაციის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი უენერგიობა უკან მოიტოვა. გარდერობის განახლებას კი ვერ ასწრებს. ბოლო გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, მივიღე მაშინ, როცა უკვე ძალიან უენერგიოდ ვიყავი და აი აღარაფრის გაკეთების ხალისი აღარ მქონდა. ეხლა ეგ რადიკალურად შეიცვალა, პირიქით არასდროს არ მეკონა, რომ თუ ჩემი ნებით დილის 9 საათზე ავსგებოდი და სპორტ დარბაზში წავიდოდი. და ანუ მაგასაც ძალიან ისე ვაკეთებ, ანუ ჩვეულებრივად, ძალიან მიხარია პირიქით, როცა იქ მივდივარ და აი მთელი დღის განმავლობაში უსაზღვრო ენერგია მაქვს. იმის რომ ჩვენ ბოლომდე გავაკონტროლოთ პაციენტს ზოგადი მდგომარეობა, რა თქმა უნდა, პაციენტს ასაჭიროება პერიოდულად ლაბორატორიული ანალიზების ჩააბარება, იმიტომ რომ მაინც იმყოფება ნაკლები კვების რეჟიმში, როგორც რასაც ქვია მალნუტრიშენი ჩვენს ენაზე და თუ რამე დეფიციტი გამომჟღავდა, იმ დეფიციტს დაჭირდება შევსება. ეს შეიძლება იყოს გამოხატული ვიტამინების დეფიციტი, შეიძლება იყოს გამოხატული ცილების დეფიციტი და ასე შემდეგ. რომელიც ადვილად კორეგირებადია ხოლმე თუ დროულად იქნა აღმოჩენილი და არ წარმოადგენს ხოლმე განსაკუთრებულ საფრთხეს პაციენტის ჯანმრთელობისთვის. ბარიატრიული ოპერაციის შემდგომ პროცესში მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია. ხატიას გაუმართლა როგორც ოჯახის წევრებში, ისე მედპერსონალში, რომელიც 24 საათის განმავლობაში უწევდნენ მეთვალყურეობას. დედა ჩემი იყო აქტიურად ჩემს ოპერაციის შემდეგ პერიოდში, ყოველთვის რა ვიცი, ყველანაირად გვერდში მედგა, ყველანაირად მომხნევებდა, როგორც ფიზიკურად მეხმარებოდა, ასევე ფსიქოლოგიურადაც ძალიან დიდი როლი ითამაშა მან ჩემს ოპერაციის შემდგომ პერიოდში. ნიუ ჰოსპიტალს რაც შეეხება, აღფრთოვანებული ვარ, მართლა აი ეხლაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდი მათ პერსონალს, იმიტომ რომ არ ვიცი ხანდახან ეგთანი რომ შემოდიოდა ესე ხშირად, იმას ვფიქრობდი ხოლმე თირით დავიმსახური ამდენი ყურადღება, იმიტომ რომ შენს ფსიქოლოგიურად დასტრესილი ხარ და როცა ყურადღებას გაქცევს ვიღაც, ძალიან სასიამოვნოა, ასე ვთქვათ. ნიუ ჰოსპიტალში პროფესიონალების მიერ ჩატარებულმა წარმატებულმა ბარიატრიულმა ოპერაციამ ხატიას ცხოვრება შეცვალა. საკუთარი თავის უცნობი შესაძლებლობების, საინტერესო მხარეების აღმოჩენაში დაეხმარა. ძალიან მიყვარდა მაშინაც ჩემი თავი, მაგრამ ეხლა სხვანაირი ჩემი თავი მიყვარს. თუ სადეს ძალიან ბევრი გზაა, დასაკლებად და არ გამოუვიდათ, ჩემი აზრით, რა ვიცი, არ არის ეს გამოსავალი მარტივი. უბრალოდ გააჩნია შენ როგორ შეხვდები ამ ოპერაციას. მე ყველას ვურჩევ, ანუ ვინც მეკითხება, რომ მირჩევ თუ არა ოპერაციას, ყველას 1000%-ით ვურჩევ, რომ ჩაიტარონ ეს ოპერაცია, თუ რა თქმა უნდა სხვა მეთოდით ვერ დაიკლეს. ბარიატრიული ქირურგია, რომელიც ნიუ ჰოსპიტალში კეთდება, არის პათოლოგიური სიმსუქნის ოპერაციული მკურნალობის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება და უპირველეს ყოვლისა ადამიანის ცხოვრების ხარისხისა და ჯანმრთელობის ზოგადი მდგომარეობის გაუმჯობესებას ემსახურება.